დაფინანსებული კამპანია ოპოზიციის რადიკალური მიზნებისათვის, აგრესია, შევიწროვება, ძალადობა. ეს ყველაფერი პოლიტიკური აქტივისტებისგან მოდის. უმედესად ოპოზიცია კი ამ პროცესს მოქალაქეთა პროტესტად წარმოაჩენს. შეტევის სამიზნე ამჯერად ბექა ოდიშარია აღმოჩნდა. ქეთი ლაცაბიძე კი ამბობთ. კეთს გავანადგურებთ ყველა ქართული ოცნების წევს. ამ ფრაზით კარგად იზომება ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის ემოციური და კრეატიული ინტელექტი. მუქარამდე იყო სპექტაკლი ერთ-ერთ სუპერმარკეტში, თავარი ანტიგმირის ბექა პაპაშვილის მონაწილეობით. ხელწერა საზოგადოებისთვის უკვე კარგად ნაცნობია. რადიკალი დებუტატ ბექა ოდიშარიას დაუპირისპირდა, პროვოკატორს ტერიტორია დაატოვებინეს. ოდიშარია, მოდი აქ, შე რუსო. რუსი ხარ, ბიჭო. მომესმა შორი და რაღაცა გაურკვეველი ხმაური და მოუტრიალდი და შემეფეთა დომენიკო მანგოს უხარისხო პატენტი, ფეიკ დომენიკო მანგო. ეს ადამიანი მიშა სააკაშვილის ბოტასების და ნასკების ცველი რო არის და წვერულვაში რო აქვს გრაალის ცველები დაკაპიცებული. ერთი მაინტერესებს რა, როგორ აღმოჩნდა იქ? გამჭვირვალობის კანონის მომხრე დეპუტატების მიმართ რადიკალების თავდასხმების მიზეზები დიდი ხანია გამოაშკარავებულია. საჯაროდ დაგეგმილი და სოციალური ქსელის აუდიტორიისთვის გამიზნული პერფორმანსები ფინანსური სარგებლის მიღებით აიხსნება. ოპოზიცია არც ძალადობას ემიჯნება და არც თავდასხმების გამართლებას ერიდება. ეს არის სიტყვის თავისუფლება, აზრის გამოხატვის თავისუფლება, თუნდაც ვიდეო გადამღები აპარატის ჩართვა და ამ ფონზე თავისი აზრის გამოხატვა, ამას უკრძალავენ. ხვდებით, სადამდე მივიდა ქვეყანა? ბექა ოდიშარიამ და სხვებმა ვისაც ეს არ მოსწონთ და მესმის რატომაც არ მოსწონთ, უპასუხო კითხვას, რატო არ იძიებენ ძალადობის ფაქტებს. დაძაბულობის გეგმაზომიერი კამპანია, ასეთია მართველი გუნდის პოზიცია. ისტერიული დესტრუქცია, თანაც დაფინანსებული, საპარლამენტო უმრავლესობას რადიკალებისგან არ უკვეჭს. ეს არის გეგმაზომიერი კამპანია, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია გეგმაზომიერად ახორციელებს და აქვს სამწუხაროდ უცხოეთიდან ამას მხარდაჭერა. მიზანი ამის არის ერთადერთი, რომ მეტი კონფლიქტი მოხდეს, რომ ეს კონფლიქტი მოხდეს მერე რეპორტში. რაც დრო გადის, ჩვენ ხვდებით, რომ არავითარი აღელვებული მოქალაქეების განრისხება არ არის. აქ საუბარია ნაცმოძრაობის და მასთან დაკავშირებული პირების თუ NGO-ების აქტივისტების სპეციალური თავდასხმები, რაზეც გვაქვს ინფორმაცია, რომ თითოეულზე სოლიდურ თანხას იღებენ. ძალადობა უნდა ჩავახშოთ თავშივე, მაგრამ ეს თავი ამ ძალადობის და შეურაცხყოფის არის სწორედ ნაცმოძრაობაში და NGO-ს აქტივისტებში. $500 სანაცვლოდ თავდასხმების მოწყობა ბოლო პერიოდში აქტიურ ფაზაში შევიდა. ეგრეთ წოდებული აღშფოთებული მოქალაქეების სახელით ნაცმოძრაობისა და სხვა რადიკალური ჯგუფების აქტივისტები ქართული ოცნების წევრებს, მათ ოჯახებსა და შვილებს სხვადასხვა პროვოკაციას უწყობენ. ლიბერალური ფაშიზმის მასტერკლასის ავტორები ნამოქმედარს ტელეფონით იღებენ და სოციალური ქსელით ავრცელებენ. ასე ატყობინებენ დამკვეთებს, რომ პირადი ანგარიშსწორების მისია შესრულებულია.